ევროპული სააფთიაქო ალიანსის წევრი ფარმსახლი, პირველი ფარმაცევტული კომპანია არის ამიერკავკასიაში, რომელმაც გასული წლის 7 ივლისს სთავაზობს ქსელში მაღალტექნოლოგიური მომსახურება დანერგა სლოგანით Future in Now. და მომხმარებელს სააფთიაქო რობოტის მომსახურება შესთავაზა. ექსკლუზიური შეთანხმება ფარმსახლსა და გერმანულ კომპანია BD ROWA შორის 2022 წელს გაფორმდა. დეტალებს კი ამ ყველაფრის შესახებ თიკო ნატმელაძის მიერ მომზადებული სიუჟეტიდან გიყვებით. ისევე როგორც მე, ალბათ აქამდე არც ერთ თქვენგანს არ გინახავთ სააფთიაქო ქსელებში სააფთიაქო რობოტი და ახლა სწორედ იმ აფთიაქს ვესტუმრეთ, რომელმაც ამიერკავკასიაში პირველად დანერგა ეს ტექნოლოგია და წავიდეთ ერთად ნახოთ როგორ მუშაობს. ეს 23 წლის 7 ივლისს სლოგანით Future's Now ეს მაღალტექნოლოგიური მომსახურება ევროპული სააფთიაქო ალიანსის წევრმა ფარმსახლმა სამ ფილიალში დანერგა. ამჟამად ხელოვნური ინტელექტის საშუალებით გამარტივებული და დაჩქარებული მომსახურების მიღება თბილისში, კოსტავას და ჭავჭავაძის გამზირის ფილიალებში და რუსთავში, შარტავას გამზირის ფილიალში შესაძლებელი. ქართულ ბაზარზე 20 წლიანი ისტორიის მქონე კომპანია. საქართველოს მასშტაბით 60 საფთიაქს აერთიანებს. საფთიაქო რობოტიკა ეტაპობრივად სხვა ფილიალებშიც გამოჩნდება. თუმცა მანამდე მისი შექმნის ისტორიას დავუკვირდეთ. ფერი 2022 წელს ფარმსახლსა და გერმანულ კომპანია BD ROWA შორის გაფორმებული ექსკლუზიური შეთანხმებით დაიწყო. მსოფლიო ბაზრის ლიდერ კომპანია BD ROWA, რომელიც 25 წელია მაღალტექნოლოგიურ სამედიცინო სისტემებს აწარმოებს, ამ დრომდე ანგარიშზე მსოფლიოს 60 ქვეყანაში წარმოდგენილი 12000 რობოტი დაუკრავდა. მისი წლიური ბრუნვა კი $22 მილიარდს შეადგენს. ასეთი მასშტაბის კომპანიის საქართველოს ბაზარზე შემოყვანა კი პირდაპირ ფარმსახლის დამსახურებაა. ახლა კი უფრო ცხადი გავხადოთ, როგორ მუშაობს სააფთიაქო რობოტი. მისი მთავარი ოპერატესობა ასე გამოიყურება: წამლის გაცემისას დაშვებული შეცდომების ალბათობის გამორიცხვა, მარაგების პერიოდული ოპტიმიზაცია, ადამიანების ჩარევის გარეშე დალაგებული მედიკამენტები, ფარმაცევტებისთვის შემსუბუქებული სამუშაო პროცესი და, რაც ყველაზე მთავარია, 90%-ით შემცირებული მომსახურების დრო, რაც თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ხარისხსაც აუმჯობესებს. ჯანდაცვისა ტექნოლოგიების შერწყმა. ასე გამოიყურება ფარმაციის მომავალი. მომხმარებლებისთვის ინოვაციური მომსახურების შეთავაზება ეტაპობრივად მთავარი პრიორიტეტი ხდება. ეს საჭიროება ფარმსახმა დაინახა, გაანალიზა და სისრულეშიც მოიყვანა. ბიზნესის განვითარების სტრატეგიული გეგმის მიხედვით, სააფთიაქო რობოტის მომსახურების დანერგვაში კომპანიამ 5 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩატო და პროცესი გრძელდება. ცალსახა დადებითი შედეგის მიღების შემდეგ კომპანია გაწერილ გეგმას კვლავ მიყვება. შემდეგი გაჩერება სხვა ფილიალებია. ინოვაციური მომსახურების ყველა მომხმარებელთან და საქმიანობის სულ უფრო მეტი ფარმაცევტისთვის გამარტივება. სტუმრებთან ერთად ბრუნდებით პირდაპირ ეთერში სააფთიაქო რობოტის მომსახურებაზე და ფარმსახლის ტექნოლოგიურ სიახლეებზე დეტალების მოსაკითხად საქმიანი დილა სტუდიას ნოდარ ჯავახიშვილი ფარმსახლის კომერციული დირექტორი და ასევე ბექა ოთანაძე ფარმსახლის IT დეპარტამენტის ხელმძღვანელი შემოვერთდნენ დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. ბექა ნოდარ, მოგესალმებით, მადლობა მომწონებისთვის. დიდი სიახლით დაიხურა 23 წელი. გვიამბეთ და მაყურებელს უფრო მეტი უთხრათ, რას ნიშნავს ფარმსახლში რობოტი? ეს პირდაპირ გაგებით რობოტი გვემსახურება თუ უბრალოდ ჭკვიანი მოწყობილობა? პირველ რიგში ვუდი თქვა რა ჭკვიანი მოწყობილობა და არა პირდაპირ გაგებით რობოტი. ფარმსახლმა 2003 წელს საკმაოდ წარმატებით დახურა და მეცაც გეტყვით, ეს იყო ქვეყნისთვის საკმაოდ ინოვაციური წელი ფარმსახლის დამსახურებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით პირველები, რომელსაც მსგავსი სერვისი დანერგა უკვე ევროპის და სხვადასხვა ამერიკის თუ აზიის კონტინენტზე არსებული ეს სიახლეები უკვე შემოვიტანეთ საქართველოში ფარმ რობოტის სახით. და მეცაც გეტყვით, ეს მაღალტექნოლოგიური მოწყობილობა ხელოვნური ინტელექტის დახმარებით აკეთებს იმას, რომ უკვე წარმოუდგენელია და შემცირებულია ფარმაცევტის მიერ დაშვებული შეცდომა, მაგალითად წამლის გაცემის დროს. ან მაგალითად დრო უკვე შემცირებულია დაახლოებით 60-70%-ამდე, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთის ხრივ ზოგავთ მომხმარებლის დროს, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ხარ დამემოწმებით, რომ ყველაფერი ძალიან აჩქარებული და სწრაფი ტემპით მისდევს და ყველაფერი, ყველა სერვისი გვინდა უფრო სწრაფად, ვიდრე მანამდე ვიღებდით, და მეორე რიგში ჩვენი თანამშრომლების რესურსებს ზოგავთ, იმიტომ რომ მათ არ უწევს პროდუქციის დალაგება, მაგალითად თაროებზე და ჩალაგება ალფავიტის მიხედვით და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს უზრუნველყოფს ეს რობოტი და ვფიქრობ, რომ ორივე მხრივ საკმაოდ მომგებიანი და წარმატებული. ერთი რაც მინდა აღნიშნო, რომ იმოდროულად ეს არის რეგიონშიც პირველი ინოვაცია. თქვენ აღნიშნეთ ფართო დაფარვა, მაგრამ მეორე სრულ საუბარია რომ სამხრეთ კავკასიაში, ამიერკავკასიაში დანამდვილებით ეს პირველი. პირველი არის ნამდვილად ასეთი დონის კომპანია
წარმოდგენა რო ქონდეს რა კომპანიაზეა საუბარი, წლიური რევენიუ 2023 წელს ქონდა 22 მილიარდი, 16000 რობოტია მსოფლიო მასშტაბით დღესდღეობით. Да. Бека фармацеазе, а, манто саубари, ра ту ჯამჯამურად ბძანეს. სააფთიაქო მიმართულება, სააფთიაქო მიმართულება არის 16000 რობოტი. ამის გარდა არის კიდევ ჰოსპიტალების მიმართულება, რაც ძალკე ბიზნესია, რაზეც ჩვენც მუშაობთ. ამას მოგახსენებთ მეგრემ შემდეგში და არის ლიდერი და საამაყოა, რომ ჩვენ გავხდით ის კომპანია, ვინც პარტნიორები ვართ, ორი წელი მუშაობდით ამაზე. ორი წლის მანძილზე მუშაობდით, რომ პარტნიორები გამხდარიყავით. Და მივაღწიეთ ამას, შემოვიყვანეთ საქართველოს ბაზარზე ესეთი კომპანია და ვფიქრობ, რომ საქართველოსთვისაც და ჩვენი კომპანიისთვისაც იქნება ეს ძალიან დიდი ტრამპლინი, ასე ვთქვათ, უპირატესობა სააფთიაქო რობოტის და რა სარგებელი მოაქვს მას ერთის სულ კომპანიისთვის და საბოლოო ჯამში ცხადია მომხმარებლისთვის, ვისთვისაც თქვენ შრომობთ. Უპირატესობა რო შევადაროთ ორი აფთიაქი, სადაც გვაქვს რობოტი და სადაც არ გვაქვს რობოტი, არის ის, რომ ფარმაცევტს უთავისუფლდება დრო იმისთვის, რომ მეტი კომუნიკაცია ქონდეს მომხმარებელთან და იმ დროს ვაქრობთ, რა დროშიც ყველას მოგვიწია ალბათ, რომ ვიდექით სალაროსთან, ასე ვთქვა, და ველოდებოდით, როდის იპოვიდა ფარმაცევტი წამალს, სანამ მოიტანდა ჩვენამდე, მერე მოგვცემდა და აი ამ დროს ვაქრობთ ფარმაცევტული რობოტით. ეს დრო არის საკმაოდ დიდი ხანდახან და რობოტის დახმარებით შეგვიძლია, რომ უსწრაფესად მოემსახუროთ მომხმარებელს, დაახლოებით სამი წამი ჭირდება რობოტს, რომ თვითონ უშუალოდ მაგიდასთან, სადაც ემსახურება მომხმარებელს, მიაწოდოს წამალი და შეცდომა არის ნული, არ არსებობს, რომ იქ შეცდომა მოხდეს. რეალ ტაიმ, ანუ პირდაპირ რეჟიმში აკონტროლებს შენ ნაშთებს, პირდაპირ რეჟიმში აკონტროლებს ვადაგასულ წამლებს, მედიკამენტებს და შეუძლებელია, რომ რამე შეცდომა გაიპაროს, ან სხვა მედიკამენტი იყოს, ან ვადაგასული მედიკამენტი იყოს, ამას ყველაფერს აკონტროლებს. Ну, ადამიანის ჩარევის გარეშე შეუძლია მომსახურება სრულად მომხმარებლებისთვის, ხო, ჭკვიან მოწყობილობას. ადამიანის ჩარევის გარეშე მთელი დღის მანძილზე შეუძლია რომ იმუშაოს, მაგრამ როგორი რაღაცა იცით, ეს არაკეთებს ფარმაცევტის, ანუ ფარმაცევტი რაც არის იდეაში, იმის საქმეს არაკეთებს რა. არ არის ეს ჩამნაცვლებელი, ხშირად ყოფილა საუბარი სხვადასხვა ადამიანთან, რომ ეს თქვენ ფარმაცევტების ჩანაცვლებაზე ფიქრობთ. არ არის ესე, სრულიად განსხვავებული თემა არის. პირიქით ეხმარება ფარმაცევტს, რომ და არ დაალაგოს თაროები, ასე თქვა, და ეს ავტომატურად ხდება რა. Ну да, რამდენი ხანია, რაც მომხმარებლისთვის ეს ინოვაციური სერვისი არსებობს და როგორ მიიღო მომხმარებელო? დარწმუნებული ვარ, კომპანია მუშაობს უგუ კავშირზე. მომხმარებელთან მიმართებით და როგორ ახერხებთ ამას? პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ჩვენ როდესაც შემოგქონდა მსგავსი ტიპის სერვისი და ტექნოლოგია ქვეყანაში, პირდაპირ არ დაავანოსეთ, რომ უკვე დაინერგა და სანამ არ დაიტესტა, ეგრეთ წოდებული ტესტ რეჟიმში არ გავიდა და უკვე ერთი წელია დაახლოებით ეს რეჟიმი გვაქვს და რაღაცა ეტაპებზე იყო რაღაცა ჩანაცვლებები საჭირო და ასე შემდეგ და სანამ არ დაიხვეწა საბოლოო ჯამში, მანამდე უკვე არ გავაკეთეთ ესეთი ფართო განცხადება. იმიტომ რომ რეალურად მივიღეთ ის შედეგი, რომ მართლაც იმ ყველა პირობას, რომელიც ჩვენ გვჭირდებოდა და ჩვენს მომხმარებელს ჭირდებოდა, ყველა ის პირობა დააკმაყოფილა ფარმაცევტულმა რობოტმა და უკვე შეგვიძლია თამად ვთქვათ, რომ ფარმაცევტული რობოტი არის წარმატებული იმ კუთხით, რომ ის ზოგავს მომხმარებლის დროს და ის ამარტივებს ფარმაცევტის მუშაობას და ფარმაცევტი უკვე უბრუნდება იმას, რასაც უნდა აკეთებდეს ხოლმე ფარმაცევტი. ფარმაცევტი აძლევს რჩევას მომხმარებელს და ელაპარაკება იმის შესახებ, რა პროდუქტსაც სთავაზობს. ეხლა რამდენ აფთიაქში არის? სამშია და თბილისში არის ორ ადგილას და ერთი არის რუსთავში, იმიტომ რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხოლმე თბილისით არ შემოვიფარგლებ. ჩვენ გავედით უკვე რეგიონში და იგივე სერვისის საშუალება მივეცით რეგიონის მომხმარებლებსაც და რეგიონში ძალიან წარმატებულია. იმიტომ რომ რეგიონში უკეთესია რა. კი, ხო, იმიტომ რომ ადამიანებს უფრო სწრაფად და რაღაც კუთხით უფრო მეტი საუბარი აქვს ფარმაცევტთან. ნუ ალბათ ახლა მაინც დაკურების რეჟიმი მიმდინარეობს, ერთი როგორ მუშაობს ეს ჭკვიანი მოწყობილობა და მეორე მომხმარებლები როგორ მიიღებენ ამ რობოტის მომსახურებას. ხო, ამ გეგმავს ამ 5 მილიონის მიღმა, რაც ინვესტიცია ჩაიდო უკვე ამ ჭკვიან მოწყობილობაში, ზრდას ინვესტიციის იმისთვის, რომ უფრო მეტი რობოტი დაინერგოს და უფრო ასწრაფდეს მომსახურება. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ
გეგმოთ ამას და სწორედ მაგით ვამბობთ, რომ ერთი წელი ეხარა ხან გავიდა უკვე და ეგრეთ წოდებული ტესტ რეჟიმი დასრულდა. ტესტ რეჟიმი იყო პირველი სამი თვე, შემდეგ 6 თვე და ბოლოს 1 წელი. 1 წლის საფუძველზე უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფარმაცევტული რობოტების ფარმსახლში კიდევ რამოდენიმე ფილიალში შეხვდებით და ამით კიდევ უფრო განვითარება სააფთიაქო ბიზნესი საქართველოში. Მე დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი გაღრმავდება წელში თქვენს პარტნიორ კომპანიასთან, ბექა რომელზეც ბრძანებდით შესავალში. მათთან ამ კუთხით ახალ ტექნოლოგიებზე რას გეგმავთ და რა ტიპის ინვესტიციები იქნება ხელშესახები მომხმარებლისთვის ფარმსახლის? წელს იგეგმება, რომ ორი რობოტის ინსტალაცია მოხდეს საქართველოში დამატებით. Და მომავალი წლიდან, ნუ როგორც იცით, არ არის მარტო აფთიაქების მიმართულება, რაც წეგანო ახსენეთ, არის ჰოსპიტალების მიმართულებაც და ჰოსპიტალების მიმართულებით, რადგან ფიქრობთ, რომ ეს არის მომავლის პროექტი, როგორც სააფთიაქო, ასევე ჰოსპიტალები, მომავალი წლიდან ფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით აქტიურად ვიმუშაოთ. Და რა თქმა უნდა, ინვესტიცია იქნება მომავალ წელსაც და არ გავჩერდებით, პირიქით ფიქრობთ, რომ უფრო მეტად და მეტად წავიყვანთ ამ თემას, იქითკენ, რომ საქართველოში გქონდეს სრულყოფილი მომსახურება ისეთი, როგორცაც თქვა, შეხვდებით მსოფლიო დონის სხვადასხვა წარმატებულ ქვეყნებში. მაგარია. კარგი, მოვინიშნეთ, მეგობრებო, ფარმსახლი BD ROWA-სთან გამორჩეული თანამშრომლობა, რომელსაც აანონსებს კომპანია, რომელიც სრულად ახალ ტექნოლოგიებს, აწ უკვე 3 თავის აფთიაქში თავაზობს მომხმარებელს, 2 დედაქალაქშია განთავსებული, 1 რუსთავში. და მადლობა მობრძანებისთვის და ამ ინფორმაციის გაზიარებისთვის ნოდარ ჯავახიშვილს, რომელიც ფარმსახლის კომერციული დირექტორია და ჩვენთან ერთად იყო ბექა ოთანაძე. ბექა ფარმსახლის IT დეპარტამენტს და ამ მიმართულებას ხელმძღვანელობს. ბედნიერ დღეს გისურვებს და წარმატებებს. მადლობა. მადლობა კიდევ. მადლობა მობრძანებისთვის.